მოქალაქე ავთანდ ილქათამაძე საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ. საკონსტიტუციო სასამართლოში ამჯერად დავისაგანს შრომითი მოვალეობების შესრულებისას დასაქმებულის ჯანმრთელობისთვის უნების შედეგად მიყენებული ზიანის ანაზღაურების მიზნით დახმარების დანიშვნისა და გაცემის წესის შესახებ საქართველოს მთავრობის დადგენილება წარმოადგენს. მოსარჩელე განმარტავს, რომ სახელმწიფო იმ პირების მიმართ, რომლებსაც პროფესიული დაავადება დაუდგინდათ, მაშინ როდესაც ამა თუ იმ საწარმოს 100%-იანი მეწილე სახელმწიფო იყო, ხოლო შემდეგ აღარ ფლობდა სრულ წილს, ყოველთვიურ სარჩო სახელმწიფო მათ მიმართ მაინც უნდა გასცემდეს. დღეს მოქმედი ნორმა კი დისკრიმინაციაა. მოსარჩელეს დახმარების დანიშნვაზე ჯანდაცვის სამინისტროსგან იმ მოტივით უთქვა უარი, რომ კომპანია, სადაც დასაქმებული იყო, ლიკვიდაციის პროცესში არ იყო სახელმწიფო 100%-იანი წილობრივი მონაწილეობით შექმნილი საწარმო. მხარე აცხადებს, რომ რეგულაცია არღვევს კონსტიტუციით გარანტირებულ თანასწორობის უფლებასა და ასევე გულისხმობს დისკრიმინაციის აკრძალვას. სარჩელს მეორე კოლეგია განიხილავს. განმარტებით იმ საწარმოებს, სადაც სახელმწიფოს არ აქვს 100%-იანი ფლობის წილი, საწარმოებში არ აქვს ვალდებულება ჯანმრთელობა დაზიანებულ დასაქმებულს აუნაზღაუროს, დაუნიშნოს სარჩო ანაზღაურების მიზნით. წარმოდგენილ შემთხვევაშიც სააქციო საზოგადოება ფერო, მხოლოდ ფეროს შემთხვევაში 99.2% ფლობელი იყო წარსულში სახელმწიფო, ხოლო 0.8% არ იყო სახელმწიფოს განმარტებაში. შესაბამისად აღნიშნული გარემოება გახდა საფუძველი იმისა, რომ მოსარჩელეს ამ სააქციო საზოგადოებაში დასაქმებულ პირს უარი თქმოდა სახელმწიფო ორგანოების მხრიდან სარჩოს დანიშნაზე. მისი განმარტებით აღნიშნული პრაქტიკა დისკრიმინაციულია და ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 14 მოხელეს.